მოგესალმებით, მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ ყველანი ძალიან კარგად ხართ. დღეს მინდა რომ გესაუბროთ ჰერმან ჰესეს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი რომანის შესახებ, რომელსაც ჰქვია ზითარტა. ეს არის ფილოსოფიური რომანი, სადაც ინდური და ჩინური ფილოსოფია იმდენად მსუბუქად არის ერთმანეთთან შერწყმული და ისეთი საინტერესო ისტორიით არის მკითხველის წინაშე წარმოჩენილი, რომ ფაქტობრივად შეუძლებელი არის ამ წიგნის წაკითხვის დროს რაღაც ერთგვარი აღტაცებისა და სიამოვნების განცდა რომ არ დაგეუფლოთ, მიუხედავად იმისა, რომ აი ასეთი თხელი წიგნია, აი ამ პატარა წიგნს ძალიან დიდი ზეგავლენის მოხდენა შეუძლია თქვენზე, თქვენს აზროვნებაზე, სამხედველობაზე და შეიძლება ძალიან ბევრი რამაც შეცვალოს თქვენს ცხოვრებაში. სანამ წიგნის განხილვას და მთავარ პერსონაჟზე საუბარს დავიწყებთ, მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, თუ ჯერ არ გამოგიწერიათ, რადგან ამ არხზე ძალიან ხშირად ვსაუბრობთ წიგნებზე და ზოგადად იმ ცხოვრებისეულ საკითხებზე, რაც ადამიანს პიროვნულ განვითარებაში ეხმარება, ასე რომ არ დაიზაროთ და აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი. ზითარტას ჰერმან ჰესე წერდა 1919 წლიდან 1922 წლამდე. ეს იყო მის ცხოვრებაში ერთ-ერთი საკმაოდ რთული პერიოდი, რომელსაც დაერთო კონფლიქტი ოჯახში, მეუღლესთან უთანხმოება, ასევე თავისი ვაჟის ავადმყოფობა და მოკლედ ძალიან ბევრი ისეთი ფაქტორი იყო, რამაც ჰერმან ჰესეზე ძალიან დიდი ზეგავლენა იქონია. ასევე იყო რაღაც სულიერი და შემოქმედებითი კრიზისი და სულიერი კრიზისის შემდეგ ეტაპს უკვე ამ ნაწარმოებში ძალიან საინტერესოდ წარმოაჩენს, რაზეც ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. როდესაც ლიტერატურათმცოდნეები და კრიტიკოსები ზითარტაზე საუბრობენ, ისინი ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნაწარმოებში მოქმედება მიმდინარეობს ინდოეთში, ფაქტობრივად ყველაფერი რაღაც აღმოსავლური სულით არის გაჟღენთილი, რასაც ნაწარმოებში ვკითხულობთ, ეს არის ასევე ევროპული რომანი, სავსე სამყაროსა და რაღაც დოგმების მიმართ პროტესტით, რაც ადამიანს აძლევს საშუალებას, რომ თავისი ინდივიდუალური დასკვნა გამოიტანოს და იბრძოლოს თავისუფლებისთვის, რაც ხშირ შემთხვევაში აღმოსავლეთის ჩარჩოებისა და დოგმებისთვის დამახასიათებელი არ არის. ასე რომ აი ასე აფასებენ ამ რომანს კრიტიკოსები, ისინი ასევე ზითარტას უწოდებენ ერთგვარ ხიდს, რომელიც დასავლეთსა და აღმოსავლეთის თეოლოგიურ სწავლებას შორის არის გადებული. მოკლედ, ძალიან ბევრი საინტერესო შეფასების წაკითხვა შეგიძლიათ ამ რომანთან დაკავშირებით, თუმცა ამაზე ახლა ბევრს არ ვისაუბრებთ. როდესაც პირველი ნაწილი დაწერა ჰერმან ჰესემ, ძალიან მალე მორჩა პირველი ნაწილის წერას, ფაქტობრივად 3 თვის შემდეგ უკვე რამდენიმე თავი დაწერილი ჰქონდა, მაგრამ აი როდესაც დაიწყო წიგნის გაგრძელების, ანუ მეორე ნაწილის წერა, დადგა მის ცხოვრებაში ის პერიოდი, რაც ფაქტობრივად ყველა მწერლის ცხოვრებაში არსებობდა. ამ პერიოდს ქვია შემოქმედებითი კრიზისი. და ისე გავიდა 18 თვე, რომ ვერაფერი ვერ დაწერა, ძალიან ღელავდა, ძალიან ნერვიულობდა ამ საკითხზე და ზუსტად ამ დროს აი ამ სულიერ და შემოქმედებით კრიზისს მოყვა შედეგად ის, რომ მისი დამოკიდებულება ბუდიზმის მიმართ ცოტათი შეიცვალა. თითქოს რაღაც ბევრი ახალი რაღაც აღმოაჩინა, რასთანაც თანხმობაში უკვე აღარ მოდიოდა და აი ეს თავისი გაუცხოება ბუდიზმის მიმართ ასახა უკვე წიგნის მეორე ნაწილში, როდესაც ზითარტა ნაწარმოების მთავარი გმირი შეხვდება გაუტამა ბუდას. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მომენტი ამ ნაწარმოებში, სადაც ძალიან ბევრი ისეთი მიგნების გაკეთება შეუძლია მკითხველს და ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი მომენტია ასევე ბუდასა და ზითარტას შეხვედრა. ძალიან საინტერესო სიუჟეტი აქვს ნაწარმოებს და რა თქმა უნდა ალბათ ყველანი მიხვდებით, რომ ძალიან ბევრი პარალელის გავლება შეგვიძლია ზითარტასა და ზითარტა გაუტამას ცხოვრების ისტორიას შორის და ეს ასეც უნდა იყოს, რადგან ჰერმან ჰესეს ჩანაფიქრი სწორედ ეს იყო, უბრალოდ მან შექმნა ახალი ბუდა. და როგორც ჰენრი მილერი ამბობს, ჰერმან ჰესეს მიერ შექმნილი ბუდა აი ცნობილ სიდჰარტა გაუტამაზე უფრო მეტად აღმატებულია. ნუ რა თქმა უნდა ეს მისი სუბიექტური შეხედულება, მაგრამ პერსონაჟი, რომელიც ჰერმან ჰესემ შექმნა, არის იმდენად თავისუფალი, იმდენად მრავალფეროვანი და იმდენად საინტერესო, რომ ვფიქრობ ალბათ ყველა ადამიანი შეძლებს, რომ მასში თავისი ბუნების რაღაც ნაწილი იპოვოს. ეს არის რომანი საკუთარი თავის ძიებაზე, სამყაროსა და ჭეშმარიტების შემეცნების წყურვილზე, რომელიც ადამიანს ყველანაირი მსხვერპლის გაღებისკენ მოუწოდებს და ძალასაც მისცემს, რომ აი ეს მსხვერპლი გაიღოს. და ზუსტად ასეთ მსხვერპლს გაიღებს რომანის პროტაგონისტი, როდესაც მშობლიურის
სახლიდან წამოვა. სითარტა არის ადამიანი, რომელიც უდარდელად იზრდება, აქვს ძალიან ტკბილი ბავშვობა, აქვს ყველაფერი, რაზეც კი შეიძლება რომ ადამიანმა ბავშვობის პერიოდში იოცნებოს, მაგრამ მის გულს სიხარული და ბედნიერება არ ეკარება. აი ეს სწავლება და სიბრძნე, რასაც მას უზიარებენ, საერთოდ ვერ ავსებს იმ ჭურჭელს, სადაც სამყაროსგან შეძენილი სიბრძნე და ჭეშმარიტება, შესწავლილი ჭეშმარიტება უნდა მოთავსდეს. სითარტა არის ბრაჰმანის ვაჟი, ერთადერთი ვაჟი, მისი მემკვიდრე, რომელსაც მამისგან მემკვიდრეობით უნდა ერგოს არამხოლოდ სიბრძნე და ჭეშმარიტების შესახებ სწავლება, რაც თაობიდან თაობას გადაეცემოდა, არამედ ასევე ძალიან დიდი ქონება. ფაქტობრივად იზრდება როგორც უფლისწული. ბრაჰმანიზმი არის მსოფლიოს ერთ-ერთი უძველესი რელიგია, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის მე-11-მე საუკუნეებში წარმოიშვა და სწორედ ეს დაედო საფუძვლად ასევე ინდუიზმის წარმოშობას. Ну, ინდუიზმიც, რა თქმა უნდა, იცით, ერთ-ერთი საკმაოდ ძველი რელიგია არის, რომელსაც დღესაც ინდოეთის მოსახლეობის დაახლოებით 80% ისევ აღიარებს და ისევ მისდევს აი ამ სარწმუნოებას. ბრაჰმანები კი იყვნენ ადამიანები, რომლებიც ფლობდნენ სწავლებას ჭეშმარიტებაზე და ამ სწავლებას თაობიდან თაობას გადასცემდნენ. ასე რომ, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ზითარტაც მამის მსგავსად უნდა გამხდარიყო ბრაჰმანი, აქ ასევე ნაგულისხმია ის, რომ იმას უნდა მიიღო მამისგან მემკვიდრეობით ძალიან დიდი ქონება, ძალიან დიდი ავტორიტეტი და ძალაუფლება, რასაც ნამდვილად ვერავინ ვერ შეეწინააღმდეგებოდა. თუმცა აი ერთ დღეს, როდესაც ზითარტა თავის მეგობართან ერთად, გოვინდასთან ერთად იჯდა და რაღაც გარკვეულ საკითხებზე კამათობდნენ და საუბრობდნენ, მათ დაინახეს სამი მამაკაცი, ესენი იყვნენ სამანები, ლი მოხეტიალე ცხოვრებით მაცხოვრებელნი, რომელნიც მედიტირებდნენ და ცდილობდნენ, რომ საკუთარი თავი და სამყარო შეეცნოთ. აი ზუსტად ამ მამაკაცებს რომ დაინახავს, მაშინ მიხვდება ზითარტა, რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი რამ არის, რაც არ გაუგია ადამიანებისა და სამყაროს შესახებ და ახლა დროა რომ თავისი მოგზაურობა დაიწყოს. რა თქმა უნდა, მამამისისთვის ეს იქნება შოკი, უდიდესი დარტყმა, როგორია ყველაფერზე უარსრო ამბობს შენი ერთადერთი ვაჟი, რომელიც გეიმედებოდა, ყველა შენს იმედს ამყარებდი ამ ადამიანზე. რა თქმა უნდა, მოუვათ კამათი, მაგრამ როდესაც მამამისი მიხვდება, რომ შვილის ნების წინააღმდეგ ვერაფერს ვერ გააწყობს, იგი მას დათანხმდება, მისცემს თავის ლოცვა კურთხევას და ასე ტოვებს ზითარტა მშობლიურ სახლს. დაეწევიან გზაში სამანებს, გარკვეული პერიოდი მათთან დარჩებიან, მაგრამ შემდეგ უკვე ხვდება ზითარტა, რომ დროა გააგრძელოს თავისი გზა. და გოვინდაც შესაბამისად, რა თქმა უნდა, მასთან ერთად არის. თუ კი გოვინდა ერთი სიტყვით უნდა დავახასიათოთ, ეს იქნება მიმდევარი. ეს არის ადამიანი, რომელსაც აუცილებლად უნდა ყავდეს მასწავლებელი, მოძღვარი, რაღაც სულიერი ლიდერი, რომელსაც გაყვება და მთელი ცხოვრება იქნება მისი ერთგული. თუმცა განსხვავება ზითარტასა და გოვინდას შორის არის ის, რომ ზითარტა თვითონ ეძებს თავის თავს, ცდილობს რომ შეგრძნების დონეზე შეიმეცნოს სამყარო და გამოიტანოს დასკვნა, რა არის ჭეშმარიტება და რა არის მცდარი პირადად მისთვის, ხოლო გოვინდა მზად არის რომ გააკეთოს ყველაფერი, რასაც ეტყვიან და ამაზე პრეტენზია არასოდეს არ ექნება. სამანებიდან რომ წამოვლენ, შემდეგ გაიგებენ რომ მათ ახლომახლო არის მოძღვარი, რომელსაც ბუდას ეძახიან, მას უკვე ძალიან დიდი სახელი აქვს მოხვეჭილი და საკმაოდ ბევრი მოსწავლე წყავს. როდესაც ბუდას სწავლებას დაესწრებიან, მედიტირებენ, საუბრობენ, გოვინდა მიხვდება რომ ეს ის ადგილია, სადაც იგი უნდა დარჩეს. როდესაც ზითარტას ეტყვის თავისი არჩევანის შესახებ, რატომღაც ელოდება რომ შეიძლება ზითარტა განაწყენდეს, თუმცა ზითარტა ძალიან დიდი სიხარულით შეხვდება ამ ამბავს და ეტყვის რომ შენ მთელი ცხოვრება ჩემი ჩრდილებით იყავი, მხოლოდ იმას აკეთებდი, რასაც მე ვაკეთებდი და არასოდეს შენი აზრი არაფერზე არ გამოგიხატავს და ფაქტობრივად არც კი გქონია და ახლა, როდესაც ცხოვრებაში პირველად მიიღე გადაწყვეტილება, ვინ ვარ მე რომ შენ შეგეწინააღმდეგო. და შესაბამისად გოვინდა დარჩება ბუდას მოწაფეებს შორის. აი, როდესაც თქვენ აწარმოებში რომ ჰერმან ჰესემ ბუდიზმთან დაკავშირებით თავისი გაუცხოება წარმოაჩინა, ეს მოხდა წიგნში ზუსტად იმ მონაკვეთში, როდესაც ზითარტა და სითარტა გაუტამა ერთმანეთს შეხვდებიან. მაშინ ზითარტა ეტყვის რომ ის ეთანხმება მის სწავლებას, მას მოსწონს ეს ყველაფერი, რასაც ბუდა აკეთებს, მაგრამ ის რომ მის მოწაფეებთან დარჩეს, ისიც რომ მისი ერთ-ერთი მოწაფე გახდეს, მაშინ დაიკარგება ის ყველაფერი, რაც მან აქამდე შეიმეცნა სამყაროსგან და ის ვერც საკუთარ თავს იპოვის და ვერც ჭეშმარიტებას ვეღარ შეიცნობს, რადგან შეუძლებელია რომ ჭეშმარიტება გაიგო ვიღაცის ნაამბობისგან, სიბრძნეს ეზიარო ვიღაცის სიტყვებით, რადგან ეს არის ის, რაც შენ ინდივიდუალურ დონეზე უნდა შეიგრძნო და აღიქვა სამყაროსგან და შესაბამისად, სანამ ცოცხალი ხარ, აი ამ შენ გზაზე უნდა
უნდა იარო და შენ თვითონ გამოსცადო ყველაფერი, შემდეგ კი გეცოდინება უბრალოდ რა არის შენთვის ჭეშმარიტება და რა არა. როდესაც ამაზე ისაუბრებენ, ბუდაც ეტყვის მას, რომ დიახ, ეს ასეც უნდა იყოს და რა თქმა უნდა მე ვერ შეგეწინააღმდეგები ასეთი არჩევანის გაკეთებაში და მოკლედ აი ამ მონაკვეთში ძალიან კარგად არის ჰერმან ჰესეს დამოკიდებულება წარმოჩენილი. გომინდასთან განშორების შემდეგ ზითარტა უკვე მარტო აგრძელებს თავის მოგზაურობას, ჩნდება ბევრი ძალიან საინტერესო პერსონაჟი და ერთ-ერთი ასეთი პერსონაჟი არის მამაკაცი, რომელმაც მგზავრები უნდა გადაიყვანოს მდინარეზე. ამ მამაკაცთან ზითარტას ორჯერ მოუწევს შეხვედრა. პირველად იგი არის უწვერული ახალგაზრდა მამაკაცი, რომელსაც ჯერ კიდევ სამყაროსა და საკუთარი თავის შემეცნება სწყურია და მეორედ შეხვდება უკვე მაშინ, როდესაც ცხოვრებამ რაღაც გარკვეული კვალი უკვე დაატყო, ძალიან ბევრი რამ გამოიარა, ბევრი რამეზე დაწმუნდა, რომ ეს არის ნამდვილად ამაო, როგორც ეკლესიას ეტყვის ამაობა ამაობათა და ძალიან დიდ ბრძნულ რჩევასაც მიიღებს ამ მამაკაცისგან, თუმცა მანამდე საკმაოდ რთული გზის გავლა მოუწევს კიდევ. აი, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ზითარტა არის ნაწარმოები, რომელიც სავსეა აღმოსავლური ფილოსოფიით, აქვე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჰერმან ჰესე იყო ნამდვილი ოსტატი, თავისი საქმის ძალიან კარგი მცოდნე და მან ამ ნაწარმოებში არამხოლოდ აღმოსავლური სწავლება და რელიგია მოათავსა, არამედ ძალიან ლამაზად და ძალიან ისე საინტერესოდ ჩართო ასევე ქრისტიანული ელემენტები და ერთ-ერთი ასეთი ელემენტი არის სიყვარულის სახით წარმოჩენილი, რომელიც ნაწარმოებში თავდაპირველად ჩნდება ახალგაზრდა ქალის, შემდეგ უკვე ზითარტას შვილის სახით და შემდეგ ეს შვილისადმი სიყვარული უკვე გადაიზრდება ზოგადად ადამიანებისადმი სიყვარულში და ამით ჰერმან ჰესე ხაზს უსვამს იმას, რომ სიყვარული არის ყველაზე ამაღლებული გრძნობა, რაც დედამიწაზე ყველაფერზე უფრო მაღლა დგას და თუ გინდა რომ ჭეშმარიტება შეიმეცნო, სიყვარულს გვერდს ვერავლი. Ну ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზად არის ეს ყველაფერი წარმოჩენილი, პიროვნული ბრძოლა, რაღაც დაპირისპირება საკუთარ თავთან, რაც ყველა ადამიანის ცხოვრებაში არის გარდაუვალი. მოკლედ, როდესაც გოვინდას გაშორდება ზითარტა, მის ცხოვრებაში ჩნდება ახალგაზრდა ძალიან ლამაზი მომხიბვლელი გოგონა, რომელიც არის კურტიზანი და სახელად ქვია კამალა. ზუსტად მისგან გადაწყვეტს ზითარტა, რომ ისწავლოს სიყვარული, გაიგოს ეს რა გრძნობაა და როგორ შეიძლება რომ ადამიანი გიყვარდეს ზოგადად. მოხდება ისე, რომ თითქოს დაივიწყებს ზითარტა, რატომ წამოვიდა სახლიდან, რაში მდგომარეობდა მისი მთავარი მისია. ასეთი განსაცდელი გამოწვევა ყველა მაძიებელი ადამიანის ცხოვრებაში დგება ხოლმე და საკმაოდ დიდ დროს გაატარებს კამალასთან. თუმცა შემდეგ, როდესაც მიხვდება, რომ თუ ასე გაგრძელდება ყველაფერი თავზე დაენგრევა, რაზეც ოცნებობდა, მიხვდება, რომ დროა, მიუხედავად იმისა, რომ უკვე აღარ არის ისეთი ახალგაზრდა, მაინც თავისი გზა იპოვოს. მოკლედ, სიუჟეტი როგორ განვითარდება და რა მოხდება, ამას ყველაფერს უკვე წიგნის წაკითხვის დროს ნახავთ. ეს ერთ-ერთი ის წიგნია, რომლის წაკითხვის დროსაც მხოლოდ მთავარი გმირის სამყაროში კი არა ისეთი განცდა გეუფლება, თითქოს შენს სულიერ სამყაროში მოგზაურობ, პასუხს ცემ იმ ძალიან ბევრ შეკითხვას, რაც ყოველთვის გქონდა და მიდიხარ ყველაზე მთავარ მომენტამდე, რომ დასვა შეკითხვა, ვინ ვარ, რა არის ჩემი გზა, საერთოდ აქამდე რა ვისწავლე საკუთარი თავის სამყაროსა და ჭეშმარიტების შესახებ და რა უნდა გავაკეთო, რომ მეც მთავარი გმირივით ეს ყველაფერი შევიმეცნო. ეს არის არაჩვეულებრივი წიგნი, რომელიც ადამიანს ეხმარება ძალიან ბევრი საჭირო ინფორმაციის მიღებაში და ვფიქრობ, რომ თუ კარგად დავფიქრდებით ზითარტაზე, იმ გადაწყვეტილებებზე, რაც მან მიიღო, იმაზე, რაც მას შეიმეცნა სამყაროსგან, ძალიან ბევრ კარგ დასკვნას გამოვიტანთ და ძალიან ბევრ კარგ გადაწყვეტილებასაც მივიღებთ. და რაც ყველაზე მთავარია, წიგნის ბოლოს ხვდებით, რომ ყველა ის შეკითხვა, რაზეც პასუხს ეძებ, რისი გაგებაც ასე ძალიან გინდა, აი ამ ყველა შეკითხვაზე პასუხი არის ისევ და ისევ შენში, უბრალოდ უნდა ჩაუღრმავდე საკუთარ თავს და ისწავლო მოსმენა. მოსმენა იმ ხმის, რომლითაც სამყარო გელაპარაკება. არაჩვეულებრივი წიგნია, მეგობრებო, მე ძალიან მიყვარს, ასე რომ თუ კი ფილოსოფიური წიგნები მართლა მოგწონთ და მოგწონთ ასევე ის რომანი, რომელიც ფილოსოფიური მოტივებით არის დაწერილი, მაშინ ფიქრობ, რომ ზითარტა მართლა მოგეწონებათ. თუ უკვე წაკითხული გაქვთ, გამიხარდება, თუ თქვენს შთაბეჭდილებებს კომენტარებში გამიზიარებთ. ძალიან მაინტერესებს, როგორ მოგეწონათ ეს წიგნი, ან იქნება არ მოგეწონათ. მე კი დაგემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე, მიყვარხართ ძალიან და გისურვებთ ბედნიერ და ლამაზ დღეებს.